სახელმწიფოდადებო მშვიდობიან დღეს გისურვებთ. შეგვეწვიოს უფალი მამა, დედა, სული წმინდა. ჩვენი ქუთაის გესვინერისკენ მიმავალი გზა. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს უფევა შენი, იყოს ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, ყური ჩვენი არსობისა მოგვე ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. რამეთო შენია სუფევა, ძალი და დიდება, აც და მარადის და მრავალჟამი. ემიგრანტებო, არ გინდათ ქუთაისში ჩამოსვლა? საქამდე იქნებით. უსხო ქვეყნებში ჩამოდით, ბიძია. ეშმაკები უფრო ეპატრონებიან ჩვენ ქვეყანას დღეს, ვიდრე ქართველები და ქრისტიანები. ძაღლი და ღორი ყველა ჩვენთან ჩამოდის. ძაღლი და ღორი, ბიძია და ჩამოდით დროზე მივხედოთ, თორე ეგენი სულ მალე გვაჯობებენ ჩვენ. იმდენი არიან. იმდენი შემოდიან. მამონა, ფული, ფული. ჩვენი მესვეურები ფულზე არიან გაყიდულები დიდი ხანია. 34 წელია რაც საბჭოეთი დაანგრიეს, მის მერე ფული ბატონობს საქართველოში და ჩვენ ახლა ფულზე უმრავლესობა სამწუხაროდ ფულზე გაყიდულები, მიმნაზე, ცერცვაზე, სატანებო, კუდიანებო, ადამიანებს ატყულებთ, სახეზე ნიმხვებს აკრავთ. ნოხრა დაგრჩება თქვენი ფული ყველას, მატლები შეგჭამთ. თქვენ სურს მატლები, მატლები, იმიტომ რომ ტყუილს გაგდებთ. ხალხს ატყუილებთ, აშინებთ. შიში გყავთ, რომელიც ღვთის შიში კი არ არის. ეშმაკის შიშია, ეშმაკის. არამზადები ხართ, არასწორად ასწავლით ხალხს. საბჭოთა კავშირში ერთი ჭიქიდან სვამდით და არავინ არ ხდებოდა ავად. დღეს თქვენ დამპლებო ისე დააშინეთ ხალხი. იმიტომ რომ სატანას უნდა ეგ. ხალხი რო დამონებული ყავდეს და დაშინებული. ერთი ჭიქიდან სვამდით ყველა დიდი, პატარა არავინ ავად არ ხვდებოდით. თქვენ ძაღლის დაგდებულებო რას უშვებით ხალხს, აქამდე გინდათ ტყუილში გყავდეთ. მცდარობაც ამ. აქამდე გინდათ გონია კოკას სულ მოგიტანთ წყალს, როგორც სტალინმა მიაყენა კედელთან, ყველა მოღალატე. თო კედელთან მისაყენებელია ყველა მოღალატე რო გაიწმინდოს სარეველა ბალახიდან. საქრისტიანო კედელთან ხართ ყველა მისაყენებელი. თქვენ არ ამზადებო, იმიტომ რომ იცით რო ცოდავთ და მაინც ცოდავთ, გაიგეთ? იცით რო ცოდავთ და მაინც ცოდავთ. დააქციეთ ჩვენი ქვეყანა ვაჭრების ბუდედ აქციეთ. კაცი და ქალი, დიდი, პატარა, ყველა ქუჩაშია გამოსული. ლუყაპუის საშუათ, ეგეა ქრისტიანობა? ამისთვის გვასწავლა ქრისტემ სიყვარული? ეს გვასწავლა ქრისტემ? რო ვივაჭროთ ყველა? ეგეა ქრისტეს სწავლობა, თქვი არ ამზადებო? ფულში გაყიდეთ ენა, მამული, სარწმუნოება. ძამი გამარჯობა. ეგეა თქვენი ქრისტიანობა. კარგად, ძამი, შენ კი, რა გზაა, ძმაო? შენს კარგად ეღალე, ძამი, დიდება უფალს. დიდება უფალს. მადლობა ძამი. მადლობა. წაგვიხდინეთ დიდი, პატარა. უფლის წყალობით, ძამი. გაიხარე, რო, უბრალოდ შენს კარგად ეღალე. ამინ, ძამი. გაიხარე, მა. ამინ, ძამი. მადლობა. ფული, ფული. დავანგრიეთ სოციალი საერთო. ყველაფერი ხალხის იყო. არ მოინდომეთ. ანზორებიძეა, გამარჯობა. არ მოინდომეთ ერთობა. ყველაფერი საერთო იყო, ყველაფერი ხალხის იყო. არ მოინდომეთ, დააქციეთ, დაანგრიეთ აწყობილი ქვეყანა. სისხლჩაქცეული.. ეშმაკს რომ მოგებული, იმ ეშმაკზე მიგვყიდეთ მერე. მადლობა უხარს ყველაფრისთვის. ძამი გამარჯობა, მშვიდობიანი ძამი. ამ ეშმაკზე ვარ დღესაც მიყიდული და 34 წელი ასე დღეში. ყურდებ სიცოცხლე. ამ ეშმაკებზე ვართ მიყიდული 34 წელია და სანამ არ გავერთიანდებით, არ დავგმობთ სატანას. სანამდე არ დავგმობთ სატანას. ერთობით, სანამდე არ გამოვალ თითო კაცი. თვითონ წესიერი, უწესო. აქ საქმე მაგაში არ არის, ვინ ვინა ვართ. ერთი მეორეს უნდა დავუდგეთ გვერდში და უნდა დავეხმაროთ, რომ ამ ბოროტებიდან ქვეყანა დავიხსნათ. ჩვენი ქარხნები, ჩვენი ზავოდები ხო დაქცეულია, მაგრამ რაცა გვაქვს, მიწა, წყალი, მდინარე, ველი, ყველაფერი უნდათ ამ ძაღლებს, რომ მიისაკუთროთ და ყველაფერს ისაკუთრებენ თუ ატყობთ. ყველაფერს ისაკუთრებენ. მდინარეებზე ვეღარ შედიხარ უკვე ქართველი. შენ მიწაზე ბაღ, ტყეში, ბაღში ვერ გადიხარ, იმიტომ რომ ეს უნდა კაპიტალის, ეს უნდა მამონას. როგორც კაზინოს თამაში არის რულეტკა და რო ვეღარ ძღები მერე და მზათა ხარ ოჯახი გაყიდო, ოღონ იქ ითამაშო, ისევე არის ფულის გროება. აბა რა ოხრობად უნდათ მილიონები და მილიარდები შენახული რო აქვთ მას საცოდავებს. დაფიქრდით ხალხო, რა ოხრობად უნდა ფული რატო უნდა გქონდეს შენახული? ცოდვები არიან, მილიარდელები არიან, ხალხი გვერდით მშიერები არიან. მშიერები დადის ხალხი და ეგენი ფულს აგროვებენ. წარმოგიდგენიათ, ეგ არ არის ქრისტიანობა. თვითონ ახალი აღთქმა სხვას ქადაგებს. ყველამ გამოიტანა პეტრე და პავლე რო ქადაგების მერე, ყველამ გამოიტანა თავისი სიმდიდრეო და ხალხს დაურიგაო, საერთო იყო საბჭოეთშიც ყველაფერი. ასე ვცხოვრობდით მაშინ ჩვენ როცა იყო საბჭოთა კავშირი, მაგრამ ვერ შევიშვნეთ და ჩვენ რა ვიცოდით? მე პატარა ვიყავ. ჩვენმა მამებმა რა გვიქნეს პაპებმა? მსოფლიო ომი მოუგეთ ბოროტებს და ასე ტყუილებით, მაიმუნობით, ავაზაკობით, უმსგავსობით. დაანგრიეს საბჭოთა კავშირი, ყველაფერი საერთო იყო, ყველაფერი ხალხის იყო. დაანგრიენ საბჭოთა კავშირი, ვისაც არ გახსოვთ, მე ძალიან კარგად მახსოვს, როგორ ცხოვრობდით. რა კარგი ხეები იყო აქანე, უკვდავი ძირები იყო, რაღაცა დარგული. აქანე ზაფხულში რას დაждები, ყველა ხეები დაჭრილია, მზე გაგიხრიტავს ტვინს, რა კარგი აქ რა კარგი ტყის ხე იყო, რაღაცა უცხო. რამდენი ხეები დაჭრენ, კარგი იცით? სამწუხაროდ. ზაფხულში მე მგონი აქანე ძალიან სიცხე იქნება, იმიტომ რომ შეხედეთ რამდენი ტოტები აქვს, რატო დაჭრენ ამ დამპლებმა ყოფილიყვენ ეტოტები, ბეტონები გამოაჩინე? ამ ხეს ხო ეკავა, შეხედეთ რამდენი რა ფერი ტოტები აქვს დაჭრილი. შეხედეთ, ამას ჩრთილი არ ეკავა აქ ბაღში სულ იყო სიგრილი. ეხლა დილა არის და მე მგონი უკვე სიცხე არის. გაიგეთ რამხელა ტოტები აქვს დაჭრილი ამ მშობელ ძაღლს. დაეტოვებიათ ხეები. რაზე დაჭენ, მაგრამ ახლა მილიონები იშოვენ, ცოდვები არიან. 15 მილიონი დაждა ამის კეთება ყველაფრისო და მილიონრები არიან ამის მესვეურები ხალხო, ყველა ვინც ამ ტენდერებში და მუშაობენ, მუშები. მონებად ხართ ქცეული. თვეობით ხელფას არ აძლევენ. მერც ფიცა ვარ თუ ვიტყვილებოდი. გაძაღლებულები ხართ, მერც ფიცა ვარ თუ ვიტყვილებოდი. თვეებით ხელფას არ აძლევენ. გაიგეთ? და თვითონაც ვერ ძღებიან ფულზე. ეხლა განახებთ მე თქვენ რა ტყუილში ვართ ჩვენ, ეს არის ვითომ დამოუკიდებლობის ძეგლი და როგორა ვართ ხალხო დამოუკიდებლები? დამოუკიდებლები ჩვენ ვიყავით ქრისტიანები რო ვიყავით ერთად. მაშინ ვიყავით დამოუკიდებლები ჩვენ ქრისტიანები. ხო. რუსები, ქართველები ჩვენ მეფეს გაუდგენ. აი ესენი აგერ ვითომ დამოუკიდებლობა რო გვაჩუქენ კოსტავებმა, გამსახურდიებმა და კიდე ბარე ორმა. კოსტავას მამა, იგი არ დახვრიტა, სტალინმა დასახვრეტი იყო. არა ჭკვიანი კაცი არ იყო. 9 აპრილი. რა ის ეროვნული მოძრაობა იყო, ეროვნული ცოდვა იყო მაგი. რა გვაკვდა, ჩვენ პირველები ვიყავით ხალხო. გაიხსენეთ, ალა ვისაც არ გახსოვთ, მე ძალიან კარგად მახსოვს, ყველაფერი ჩვენი იყო, ხალხო, ქარხნები, ზავოდები, რამდენი იყო საქართველოში, იცი? რა საბჭოთა კავშირი დაინგრა, ყველაფერი ეშმაკმა გაწიყა. და ერთეულები პატრონობენ ახლა ჩვენ ქვეყანას. ერთეულები, გაიგეთ, რას გეუბნები? ასე არ გამოვა ხალხო. ამ დეგენერატებმა, აგერ მერეა. დებილი ნორმალურები არიან. ევროპას ეტენებიან, აგერ რა თუნდა ევროპა იყო, ევროპას სახელი არის, იგი იყო. დედოფალი იყო. მეფე, დედოფალი. ღმერთ ქალი, რომელმაც დაიპყრო ადამიანებიც. აი ევროპის დროშა აქვს გაკიდებული ამ დეგენერატებს. ქუთაისის მერია ეგ ძაღლის შვილები. უძვლებიან ტრაქში, იმიტომ რომ ტენდერებში და ფულებში აღებებიან მონაწილეობას. ცხოველებთან წვებოდა ის ევროპა, ის ქალღმერთი. და ცხოველები ემსახურებოდნენ. და ამიტომ ჰქონდა დიდი ძალა. და ეგენი ევროპას აგერ რა. აქეთ სასწავლები არიან, ჩვენ აქეთ ჩვენი დროშები მაგის უნდა ეკიდოთ ყველგან, მაგრამ დროშა ჩვენ არა გვაქვს, არაფერი არა გვაქვს დღეს. რაც არის მადლობა უფალს. ყველაფერი უფალი გამოაჩენს თავის დროზე ამას ყველაფერს, მაგრამ ჩვენი უნდა გავერთიანდეთ, გამოდით. რამდენი ვიყვი რომ მარტო ეგი ნუ გაცვია, ნაკოლკა ნუ გიკეთია, ჭიბზე რა თქინდა ბეჭედი დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში და ნელა-ნელა იქნება ვთქვათ, თორე დუმილით ქრისტე იყიდება და მე არ დუმვარ, რო იცოდეთ და ღმერთთან მექნება გასამართლებელი სიტყვა სათქმელი, რო არა ვარ დადუმებული და გამოვიდეთ, კი მიყურებთ ყოველ დღე ბაღში ვარ თითქმის ხალხო. თქვენც გამოდით და დუმილით იყიდება ქრისტე, არ შეიძლება დუმილი გაიგეთ რა. არაფერი კარგი არ მოგვივა მასე ჩვენ. არაფერი კარგი არ მოგვივა, თორე მე ახლა პატარა არა ვარ რომ მეშლებოდეს კარგი და ცუდი. და მიცხოვრია არა ერთი დღე და არა ერთი წელი და გამიტანია კაცობით თავი და მეობით და სინდისით და ნამუსით. სინდისით და ნამუსით იცის ეგ ჩემმა ხალხმა და იმიტომ დავდივარ ასე ამაყად ჩემ ქალაქში, თორე კაი ხანი მომკვეთავდნენ მე ფეხებს, გაიგეთ? რა იციან რო ვინა ვარ და რა ვარ და იმიტომ არ მეხება ადამიანები. წამთა ჯერათ ჩემი. არა საქმე მარტო ცოდვა ვარ, ხო, საქმე ვიყვეთ ასე. არ მივხედოთ ქვეყანას? ცოდვაა ჩვენი ხალხი. ცოდვაა ჩვენი ხალხი. ჯერ რამდენი პაკისტანელები შემოგვისია ბიზინამ. რა ოხრობად გვინდოდა ამისანა უნივერსიტეტი, ფული რა თქინდა მაგისანა. მაგენის კაცები ჩაკუნწყული ფსამენ ხალხო პაკისტანელები. თქვენ თუ არ იცით მე მაგის ყველა ქვეყანაში ვარ ნამყოფ. ჩაკუნცხული ფსამენ მას მშობელ ძაღლები რა უნდა მაგენ ჩვენ ქვეყანაში. ჩვენზე მეტი არიან, ეხლაც კიდე არიან, აგერ. ქალი ქალს არ გავს, კაცი კაცს არ გავს. ჯერ მურთხიანები არიან, ერთი და ორი რო იყვნენ საინტერესოა შეხედავდით იქ მაინც გეცოდინებოდა. ვინ არიან, მაგრამ ერთი და ორი კი არა ჩვენზე მეტი არიან უკვე ქუთაისში. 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 ქალი რო ასე გავა, ქალი რო ასე დადგება. ეს არის ხალხო, შეხედე ეშმაკი არის ხატებზე, თუ დააკვირდებით ფეხები რომ მოუჩანს მარტო. ქალი ახლა, ეგ ახლა ქალია, ეგ ეშმაკი. ადრე ბოზებს სხვენოდა, ბიჭო. ბოზებს სხვენოდა ადრე ფეხების გამოჩენა და შარვლებით სხვენოდა და ბარე ორი ბოზი ჯობია დღეს ბარე ორ ჩვენ ქალებს. სინდისით და ნამუსით და რო იყვენ საბჭოთა კავშირს ვიხსენებ მე. გოდებას ვიტყვი მთავრობას და ყველა ძაღლი მოუჩანს ტრაქზე. ეგ ახლა შეიძლება ასე სიარული? არ შეიძლება, ხალხო და ეგ არ არის ქრისტიანობა და თუ არ უთხარით. ვეუბნები, მე ნუ გეშინებთ, ამის არ ვაჩერებ, აქედან და ვეუბნები და ველაპარაკებ. ეგი თუ ასე გაგრძელდა, ჩვენ რას ველით კაის ქვეყნიდან, ან ღმერთიდან? რას ველით კაის ჩვენ ღმერთიდან მითხარი? ედებილი აგერ ელექტრონულ სიგარეტს ეწევა, აი მისი ქმარი და არე ვართ ასე. საწყელები, მოტყუილებულები. ვართ ასე ამის სანადირში წახდენილები. წახდენილები სამწუხაროდ, უფალო გოდება მთავრობას. ვიამბორები შენ ფეხთა სავალს. დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე აღვირში მამები, ხვამსა ზედა ამსხვრიე მათი სულები. აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა. ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათა ძეთა და იგრძნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა. კანდელი უბნელე ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გვტანჯავ ამ ურჯულოთა ქართველთა, სული შენი ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასფიცა სული დაიძლეს და განდიდეს სახელი შენი, მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა მათი, გაწყვიტე ღმერთო, ცეცხლი, ჭირი, კუპრი დამატლე მათი ნააღვირალი, მოდგმა მოუნანიებლისა, პრემიერისა. გაგწყვიტოთ შავმა ჭირმა, არამზადებო, ფულზე გაყიდულო ეშმაკებო, მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, თურნავებისა, დავითაშვილებისა, ბოზები ხართ. ხორცით ბოზები ხართ და სულით ბოზები ხართ. ჯოჯოხეთი გელით თქვენ. ფულზე რო ხართ გაყიდულები, ყველა მთავრობაში, ყველა დაწყებული ბიძინა და ფულზე ვინც ხართ მიყიდულები, თქვენმა ფულმა დედა უტირა ჩვენ ხალხს. თქვენმა ფულმა დედა უტირა არა სინდისი და არა ნამო, ერთს არა მოიღებთ ხმას, რომ ცდილობიანად იარონ ჩვენმა შვილებმა, თქვენ ძაღლის თესლებო, თქვენ ძაღლის თესლებო, რა უკეთებთ ჩვენ ხალხს. მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა, დანამებისა. თქვენ დამპლებო, თქვენ რა უნდა ოლიმპიურ ჩემპიონს პარლამენტში, თქვენ ბოზებო, თქვენ რა უნდა ოლიმპიურ ჩემპიონს პარლამენტში. წესიერ ხალხს კი არ უშვებთ შიგნით. მოდგმა მოუნანიებლისა ექიმებისა, ფიცტეხილისა. ხალხი რო დაატყოვეთ, ფულში რო შხამები გაუკეთეთ, ანაფემა თქვენ სულებს ყველას. მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა ტყუილი წონისა. ლაჩრებო. ისეთი სამსახური გაქვთ, სასტურზე უნდა დააყენოთ სინდისი, ნამუსი და უზნეობა წონის პირიქით. ანაფემა თქვენ მოსამართლეებო. მოდგმა მოუნანიებლისა, გაპარსულისა, მღვდლისა, მწვალებლები ხართ ყველა, ხო გირტყამთ ბევრს კიდე დაგილეწავთ თავყბას, იმიტომ რომ მწვალებლები ხართ. საკუთარი წვერები, წვერიცი მცხვენია, თქვი არ ამზადებო. არც ერთი არ ხართ თქვენ მღვდელი, არც ერთი. არც ერთი არ ხარ, კაია, მოვა სტალინი, მალე თქვენ კედელთან მისაყენებლები ხართ. ქვეყნის ბრწყემსები უნდა იყვეთ და რას უშვებით ქვეყანას? მამაო, ჩემ მამაო რომ მყავდა, მოსე. საქართველოს უხუცესი მამაო იყო. მამაო, მოვიდა კაცი ჩვენთან და ისო რა ქვია, მამაო, რატო ასე უსამართლობა? 7-5 ნათლია მყავსო, ხო და შვილისთვის და იგი რა ქვია, 40, იგი რა ქვია, მღვდელს რომ უთხარი, როგორ მომინათლავო, როგორ მითხრა? 50 ლარი. 50 ლარი ბევრი არისო, რომ მოუთხოვია და 30 ლარს მოგცემო და რა უთქვია იმ მღვდელს, იცი, კაი ჯანდაბასო. ამის სანაცვლები ყავს დღეს. ტაძრებს რო კეტავენ, საკუთარი სახლება თუ აქციენ ტაძრებიდან. და საბჭოთა კავშირი რო იყო ტაძრები არ იკეტებოდა. არავინ არ შეიპარებოდა ტაძარში, არაფერს არ მოიპარავდნენ, იმიტომ რომ საბჭოეთში ქრისტიანობა ყვავდა, ღმერთის გვეშინოდა ყველას და შიშის ქვეშ ვცხოვრობდით, უფლისი, სინდისი, ნამუსი, ყველაფერი დაცული იყო. ამის სანაცვლები გყავს დღეს, ნიფხვები რო აიკრენ სახეზე კიდე რამდენმა. რა ის მღვდელი ხარ შენ? რა ის მღვდელი ხარ შენ ბოზო, შენ მღვდელი არა ხარ. ანაფემა შენ ნიფხავაკრულო, შენ მღვდელი არა ხარ, შენ ხარ ბოზი, შენ უფალი დაგმე. ტრუშიკი რო აიკარი სახეზე, იყო ადამი და ევა და სამარცხვინო რო გამოუჩინა უფალმა, რომ მიხვდნენ ყვერები და ფუჩული დაუმალენ და თქვენ ბოზებო სახეები დამალეთ, თქვენ არ ამზადებო თქვენ. ანაფემა თქვენ მოდგმას, თქვენ არც ერთი არ ხართ მღვდლები. არც ერთი. მოვა მაგის რო თქვენ ყველას მოგეთხოვება. ჯოჯოხეთში კი იწვება უკვე თქვენი სულები. რა უქენით ჩვენ ხალხს, ხმას არ იღებთ, დაძუნკალობთ, ქალაქში ვერ ჩდება. კაცის შვილს ვერ დაინახავ მღვდელს გამოსულს რომ რაღაცა უქადაგოს ადამიანს. შეყუდრულები არიან, ვირთხებივით. ერთეულებზე არ ვამბობ, ღმერთმა აცხოვნოს, ბარეორი კი არის წასული და ბარეორი არიან დღეს, მაგრამ ეტყობა არ ჩანს და არ ყოფნის, მაგითო რას ვითმენენ არ ვიცი. ჩვენი ქალაქია, კაცები არ ჩანს, ქალი არ ჩანს, ვიღაცამ რაღაცა ხო უნდა თქვას. არა. მადლობა უფალს, მეტის ღირსები ვართ. ჩვენმა მამებმა ჭამენ ტყემალი და შვილებს მოეკვეთა კვილები, ხო, ასეა წმებო. კარგი დროებით აბას მეგობრებო. აქა ვარ მე ქალაქში, ვიქნები ასე 12 საათის ქალაქში. ეხლა ლოცვები მაქვს საკითხავი. 12 საათის მერე მეცლება და მივხედოთ ქვეყანას. შეგიძლიათ გამოხვიდეთ ბაღში.. დროებით მიყვარხართ.